Programa განახლებული რეგიონების ფარგლებში ქალაქ საგარეჯოს ცენტრალურ ქუჩაზე მდებარე 22 შენობის მოედნისა და სკვერის რეაბილიტაცია დასრულდა. Ქალაქის ცენტრალურ ნაწილში განახლდა შენობები, გამოიცვალა კარფანჯრები, მოეწყო ტროტუარები და ღობეები. Რეაბილიტაცია ჩაუტარდა მიმდებარე სკვერს. Ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული პროგრამის პირველი ეტაპით დაფინანსებული პროექტების ნაწილი უკვე დასრულებული. Ეს მიხარია რომ შესაძლებლობა გვაქვს დღეს ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს უმასპინძლოთ განახლებული რეგიონების ფარგლებში განხორციელებულ იმ სამუშაოების შედეგებზე რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს და მინდა აღნიშნო რომ ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა კიდევ ერთი შესაძლებლობა მუნიციპალიტეტმა ასეთი სახის ღონისძიებები გამართოს და შესაძლებლობა იმისათვის რომ ადგილობრივ მოსახლეობას შეეძლოს ადგილზე დასაქმებით ამ განახლებულ ქუჩაზე დამატებით ის სამუშაო ადგილების შექმნას ის სიკეთე რომელიც მნიშვნელოვანი არის ზოგადად ქალაქისათვის და მთელი მუნიციპალიტეტისათვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებულ განახლებული რეგიონების პროექტის ფარგლებში, რომელიც 63 მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს, დასრულდა საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ქალაქ საგარეჯოს მთავარი მოედნის გზის მოწესრიგება, სადაც მოწესრიგდა როგორც მთავარი მოედანი, ასევე მთლიანი აღმაშენებლის ქუჩა, 22 შენობა, ნაგებობა შეიფუთა თანამედროვე სტანდარტებით და გალამაზდა, თბოენერგურო კომპონენტები თავიდანბოლომდე იქნა გათვალისწინებული, ასევე განათდა მთლიანი ქუჩა, მოწესრიგდა საფეხმავლო ზოლი, განახლდა დენდროლოგია და აღნიშნული პროექტის ფარგლებში მხოლოდ საგარეჯოში 6.5 მილიონი ლარი დაიხარჯა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით დაანონსებულ განახლებული რეგიონების ფარგლებში საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, ქალაქ საგარეჯოში რეაბილიტაცია ჩაუტარდა და შეკეთდა 22 შენობა ნაგებობას. Ასევე აღმაშენებლის ქუჩაზე მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, შეკეთდა და რეაბილიტირდა ქალაქ საგარეჯოს ცენტრი.